ქვეყნებთან დაკავშირებით. Ეხლა ჩვენ კარგად ვიცით, საიდან უბერავს სიო, ვინ ითხოვს და ვისი მეშვეობით ხდება აჭარაში სიტუაციის აღრევა და რაღაც მეჩეთების მშენებლობასთან დაკავშირებით. Ამის უკან, რა თქმა უნდა, თურქეთი დგას და თურქეთში თავის მხრივ არის კატასტროფული მდგომარეობა, რაზეც პატრიარქმა არაერთხელ ისაუბრა და ერთხელ განცხადებაც გააკეთა მან ამის შესახებ. ჩვენთან მრავალი სასულიერო საოცარია მუსულმანური სამასზე მეტი და სამწუხაროდ არც ერთი საოცარი არ არის მოქმედი ქართული თურქეთში. დღეს ქართული ადამიანები, რომელიც ჩადიან თურქეთში, მიდიან ამ ჯაზებში და ლოცულობენ. და ისევ იყო საშუალება იმისი, რომ იქ იმოღვაწეონ ჩვენმა ბერებმა და აღსდგეს უკმოქმედება ამ დაზებში. ამასთან ერთად უნდა იწყოს იმ არის იურიდიული სტატუსი ქართული ეკლესიისა თურქეთში. ეს იყო რამდენიმე წლის წინ გაკეთებული განცხადება, 2-3 წლის წინ, და როდესაც პატრიარქმა ისაუბრა, რომ კარგი იქნება თუ აღდგება ღვთისმსახურება, მონასტრები გაიხსნება ტაო-კლარჯეთში და არაფერი არ გაკეთებულა იმის შემდგომ. ასევე პატრიარქმა ეს განცხადება, მსგავსი ტიპის განცხადება გააკეთა ტაო-კლარჯეთშიც, როდესაც მან მოინახულა ოშკი და იქაც ამ ურყევი პოზიცია დააფიქსირა იმასთან დაკავშირებით, რომ ქართულ ტაძრებში უნდა აღდგეს ღვთისმსახურება. შემდეგ ისევ ოშკის ტაძარში პატრიარქმა სასულიერო პირებთან ერთად ტაო-კლარჯეთის მონახულება სწორედ ამ ტაძრიდან დაიწყო. Мы знаем, нам ахари шехведра, чуэни, чуэн сына прэпта. Тадьеба, дрожаца, ахдеба, цирвалаца, памтвида тадзаш. ეს ერთ-ერთი იყო იმ საკითხთა შორის, რომელიც თურქეთის რელიგიურ საკითხთა დეპარტამენტის ხელმძღვანელთან პირისპირ შეხვედრაზე პატრიარქმა ღია დააყენა. პროტოპრესვიტერის მამა გიორგი ზვიადაძის ინფორმაციით, პატრიარქი ოშკსა და არდაშენში ეკლესიების ამოქმედებას და იქ ბერების მსახურების აღდგენას ითხოვს. ამასთან მისი განმარტებით პატრიარქმა გამოთქვა სურვილი, რომ ქართულ მართლმადებლურ თემზეც გავრცელდეს ის დადგენილება, რომელიც 2011 წელს თურქეთის ხელისუფლებამ გამოსცა და 1936 წელს რელიგიური უმცირესობებისთვის მიყენებული მატერიალური ზარალის ანაზღაურებას გულისხმობს. პატრიარქმა დააყენა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი ეს არის ის, რომ მუსლიმურ თემს საქართველოში აქვს იურდიული სტატუსი და ძალიან სასურველია, რომ თურქეთის რესპუბლიკაში საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ასევე ჰქონდეს იურდიული სტატუსი. ყველაფერი მის გათვალისწინებით, თუ რა ხელსაყრელი პირობებია მუსლიმური თემისთვის საქართველოში, საქართველოს პატრიარქმა საჭიროდ მიიჩნია დაეყენებინათ საკითხი ტაო-კლარჯეთში და ლასეთში გაიხსნას მონასტრები. ოშკში და არდაშენში, სადაც საეპისკოპოსო კათედრა იყო, სასურველია ბერებმა იცხოვრონ ამ მონასტრებში. საქართველოს პატრიარქის გარდა ამ საკითხებზე არავინ არ საუბრობს. და ხელისუფლება, რომელიც რაღაცა იმ რობოტი სოფიას მსგავსები არიან ისინი, იმიტომ რომ რობოტებს დაემსგავსენ, მხოლოდ რასაც დასავლეთის კონკრეტული საელჩოები ეტყვის და მაგალითად LGBT თემზე, ქალთა ძალადობაზე, ტრანსგენდერებზე და საუბრით არიან ძირით დაკავებული, არც აინგილო აინტერესებთ, არც მაგალითად ტაო-კლარჯეთის ბედია. გინახია თქვენ ვინმე რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენელს დაეყენებინო საკითხი თურქეთის ხელისუფლების წინაშე, როდესაც ისინი ვოიაჟებს აწყობენ სტამბულში, რომ არ არის ტაძრებში ღვთისმსახურება და მისცა თურქეთის პოზიციების გამხმოვანებელ რიჟვაძეს იმის უფლება, რომ აქ რაღაცა მოღალატური გადაწყვეტილებები მიიღოს საქართველოს ქართველი მოსახლეობის გვერდის ავლით. ეხლა ჩვენ რომ რაღაცა თავმოყვარეობა გქონდეს რიჟვაძე, საერთოდ არ უნდა იყოს აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და მის სახთან უნდა იყოს პიკეტირება და მის სახთან უნდა იყოს მოღალატის დიდი ტრაფარეტი გაკროლი. იმიტომ რომ ვინ მისცა ამ ადამიანს აი ამ განცხადების გაკეთების უფლება, როდესაც თურქეთში ქართული ტაძრები არის უკვე დიდი ხანია სავალო მდგომარეობაში, ინგრევა ქართული ტაძრები, აქ თურქეთის გამხმოვანებელი რიჟვაძე და მსგავსი ტიპის მოღალატეები აი ესეთ განცხადებებს აკეთებენ. ვინმეს გინახია თქვენ ანდაც ის განცხადებებზე რეაგირება, რომელი განცხადებებიც გააკეთა ადრე საგარეო საქმეთა სამინისტრომ?